მოусმინოთ მიკროფონში თუ შეიძლება რომ ხმა ყველამ გავიგოთ. ქალტონთინა პირდაპირ ეთერი მინდის და არ წავალ თქვენ. ჩემი კითხვა მდგომარეობს იმაში, რომ ჯერითი დამოკიდებულება მინდა გამოვხატო. და ჩვენ კიდევ წინააღმდეგი ორი რექტორის არჩევნებში დროს გამოვდიოდით იმ წინადადებით, რომ არ აქვს უფლება ხუთ ადამიანს გადაწყვეტოს ასეთი დაწესებულების ბედი. და მე უკვე წინასწარ ვიცი, რომ ასეთი შემდეგი მცდელობაც ისეთივე მარცხით დამთავრდება, როგორითაც ალბათ ჩვენ ვიხილეთ უკვე არაერთხელ, ორჯერ ვიხილეთ. კითხვა იმაში მდგომარეობს. თქვენ გონიათ, რომ მეცნიერი ბრძანდები? მე ამაზე პასუხი რა ვიცი. მე არ მგონია ასე. და ამას დავასაბუთებ, რატომ არ მგონია. არ მგონია იმიტომ, რომ მე მოსმენილი მაქვს თქვენი გამოსვლა ქუთაისის ერთ-ერთ კონფერენციაზე და იქ ჩემს ირგვლივ მჯდომი ადამიანები ხარ-ხარით ტყუდებოდნენ იმ თქვენ მხიარულ გამოსვლაზე. ამ გამოსვლის გამოქვეყნებული სტატია შეუძლია ყველას, ეს შეკითხვა, ამ გამოსვლის ყველას შეუძლია იკითხოს და წაიკითხოს ის, რაც ისაუბრეთ. მე მიმაჩნია, რომ თქვენ მეცნიერი არ აგზავნებთ. ეს არის ჩემი მოსაზრება. თქვენ არ აგაქვთ უფლება. თქვენ არ მე მომითხოვრო თქვენ გაატაროთ ღია ლექცია. რომელსაც მოისმენს არაერთი ადამიანი და დამტკიცოთ რომ მეცნიერი ხართ. თქვენ არ გზავნებთ მეცნიერი. ეს პირველი. და აქედან გამომდინარე, რეკლამას გავაკეთებ, ნამდვილად გავაკეთებ. არა იმიტომ რომ სამართლიანოა რომ თელავის უნივერსიტეტს როგორ კარგად შეიფერეთ, არა უკვე რექტორი გონიათ არის. არ ასეთი რექტორი დაუყავს. უკაცრავად ქალტონთინათი. გასვი ჩეკი. მეორე ის იმაშია. ერთხელ უკვე ჩეხეთ ხალხი. ერთხელ უკვე დამოყარეთ უნივერსიტეტიდან და ეხლა კიდევ მეორე მცდელობა გინდათ რომ იყოს რომ ქუჩაში ბევრი უმუშევარი, მშიერი და გაუბედურებული ადამიანი გადიოდეს. ერთ-ერთი მათგანი მე უნდა მოვიყავი, მაგრამ ეს არ მოხდა. ამ დარბაზში სხვებიც ხედავთ. ბავშვების პატრონები, რომელსაც ასე ხელნაწერით ჩეხეთ თქვენ. თქვენ მორალურად არ აგაქვთ უფლება რომ იყოთ რექტორი. და თქვენი თქვენც ჩეხეთ. დიახ, თქვენ ჩეხეთ. და შეიძლება სამემაჩად და ბონუს და ის ქალტონთინათი. და ეს არის ყველაზე სამართლიანი რომელიც ხდება დღეს. არა, იმედებს არავინ არ გამოუცხადებს ქალაქში, არანაირ ნდობას და საერთოდ და პლუს ამას მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ცუდია რომ თქვენ საერთოდ დღეს ამ დარბაზში ხართ. მაცხოვრებლები და თქვენ შევაბაროთ მორალზე, მეცნიერის ადგილზე და საერთოდ უფლებას ადიდებს შავსვარდის აღწევას. დიდი მადლობა. მე როგორც მსმენელი და მე როგორც უნივერსიტეტის პროფესორი ხარშავარ შეფოთაშავები კონტექსტში. საზოგადოების ყველა წარმომადგენელს მიმართავ. ეს არის ჯანსაღი დამოკიდებულება. შეიძლება მეფეს არ ყველა ერთად შეიძლება მეფეს არ იმარდე, ასე თუ ჯავახაცადე. მახასის ან სხვას, მაგრამ ის რაც აი აქ ხდება, ეს არის სირცხვილი თერავის საზოგადოებისა და მე პროტესტის ნიშნავს ყოებავდა. საზოგადოების ყველა წარმომადგენელს მიმართავ. ქალტონქეთევა თუ შეიძლება ორი სიტყვით რა გახდა თქვენი მიზეზი იმის დატოვეთ შეხვედრა. ჩემი პროტესტის საფუძველი არის ის დამოკიდებულება, რაც დარბაზში არის რექტორობის კანდიდატის მიმართ, როდესაც ადამიანი მობრძანდება რექტორობის კანდიდატი, საზოგადოება ვალდებულია რომ პატივისცეს მას და მას დაუსვას შეკითხვები ცივილურ ფორმებში და არა ისე როგორც აქ ხდება, ამიტომ მე ვტოვებ შეხვედრას. გვარი გამახსენეთ. აბსოლუტურად ვიც ჯანსაღად უდგება. მე ბოდიში თუ ვისმეს რომელიმე ადამიანის რა ქვია ასე თქვა ერთი რაღაც შეიძლება. იმის სასარგებლოდ რა ვერ ვეთქვა. ერთი წუთი. მე გამომაგდე ქალბატონთინა. და დღეს კიდევ გამთუბლე ძალიან ხომ. ერთი თუ შეიძლება. გასაგებია. ერთი წუთი რა. ქალბატონთინა, პირადად მე გხოთ ძალიან. გადაგდებოდეთ, გადაგიყავით, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. არა, ნუ ეხლა ისა, კახა გენაცვალე. მე ხო ვიცი ეხლა უკვე აქ რა ის. მით უმეტეს რომ განსხვავებულ ასთა პრობლემას არ დაუგვიო, მაგრამ აქ უკვე არა გენაცვალე. არა. ყოველ შემთხვევაში თქვენთან მიმართებაში ნათქვამია. ბატონო დავი. მე
რატომ და თქვენი კომენტარი რატომ თო შეხვედრას ასრულებთ? კომენტარი ცირე. ამოიწურა ყველაფერი ამოიწურა და ეგ არის ეთქვა. დავკრა მე თავიდანვე ო ნუ ეთქვა ამიტომ ყოველთვის მე მზათავარ ნებისმიერ ადგილას მაგა ხარკეს მე თვითონ ამ ადამიანის სპეპრივად დიდი ჩემს 500-ზე აუმიდა შაქარი ორი მცირეწლოვანი შვილის პატრონისთვის დამლაგებლის წათილიც არ გამოინა ხა უნივერსიტეტში ქალბატონო მზია მე მინდა გითხრათო არ მოიშლი კომენტარს ვიდის და ისეცავა თქვენ უნივერსიტეტის თქვენ ჩემს ხერხი კი არა ხართ თქვენ ხართ იმ სტუდენტების ხერხი რომელმაც აუდიტორიდან გამოგიყვანეს და გამოგიშეს უნივერსიტეტიდან ოიმე მეკთამე უნივერსიტეტის გამოაგდეს სტუდენტები გამლაგებელი? კარგად ზარდებოდეთ ძალიან დიდი მადლობა მაგრამ აბატია რა მე მგონი კაი ყველაფერი ნორმალურია შენს მიყვები კაცო აბა მე რა გამოგვი ყველას აფია ბოდის მოდი რაღაც ის არის მაგრამ სხვა პრობლემებია სტუდენტთან არის და სტუდენტების ისინი არიან 1000 პრობლემებია ვის გამოც დაკავებული ეხლა მე ამ მადლობა თქვენ რომ აი ხარ მადლობა მაია მამულაშვილს რომ ესეთი კარგი ყურისება ჩაატარა ნუ რას ვიდავთ რა ეხლა ამათ არის ესენი ჩაიდო აღარ გამოიწვევიან რა ემოციების გარშემო შეიძლება მე მინდა გითხრათ ძალიან დიდი მადლობა და ბოდიში მოუხადო ყველა მონაწილეს რომელსაც სურდა შეკითხვების დასმა და ვერ მოახერხა შეკითხვების დასმა აქ არიან ძალიან ბევრი პატრიოტული ადამიანები პროფესორები სტუდენტები მოქალაქეები მე მინდა ყველას მადლობა მომიხადოთ დღევანდელი შეხვედრისთვის იმის მიუხედავად რომ შეხვედრა არ წარიმართა ისეთ ფორმატში როგორც ჩვენ გვინდოდა ამის მიუხედავად მე ვფიქრობ რომ მაინც მნიშვნელოვანია ჩვენი შეხვედრა და საზოგადოებამ კარგად დაინახა რა პრობლემებია ხელოვნების უნივერსიტეტში. დიდი მადლობა ამისთვის. კი, ზია ბეტროშვილი და ისიცავე მდგომარეობაშია ჩემი დაც. მე ვარ ზია ბეტროშვილი, ჩემი და თამარა ბეტროშვილი. სამი წლის წინ მხოლოდ ვაბრალებ ფარკეს არ მახაშვილის ბრალი. მხოლოდ მახაშვილის ბრალი. მე აღარ სამი ჩემო და დიდი ხანია თამარი ცივი და ის წინა ფიჭალაშვილია. ეს მაინზე რო ფეხი არ შემომადგმების კონკურსი უნდა დაგეკავებინა. კონკურსი უნდა დაგეკავებინა. ეს ჯერ ფსიქიკურად უნდა იყოს ადამიანები გაწონასწორებული და მერე კიდე ის კონკურსი ვინ შეგიშანა რომ მონაწილეობა მიგება. მაგრამ ადამიანი ამასთან დაკავშირებით ხომოდი ხასა ისე ერიკა ჩართული არა თირსინა და გელაპარაკო გენერცალი. რა შეეცე? ხო, ეხლა ჩემი უფრო შვილთა დღეს სკოლიდან